მოგესალმებით. წინამეცადინეობაზე გავარჩიეთ ისეთი თემა, როგორიც არის რხევები და ტალღები. დღეს გადავდივართ ადამიანისთვის ერთ-ერთ მნიშვნელოვან რხევის სახეობაზე, რასაც ეწოდება ბგერა. ბგერა რა? რას წარმოადგენს? ეს არის გარემოს ნაწილაკების რხევითი მოძრაობა, რომელიც ვრცელდება მყარ, თხევად, აირად და პლაზმურ გარემოში გრძივი ტალღის სახით. გრძივ ტალღაზე ჩვენ ვისაუბრეთ წინა მეცადინეობაზე, ამიტომ იხილეთ ვისაც არ გინახავთ ის ნაწილი, რას ეწოდება გრძივი ტალღა, იმიტომ რომ დღეს ხშირად დაგვჭირდება ამის გამეორება. საბოლოო ჯამში ნაწილაკთა სინქრონული მოძრაობაა ბგერა. ბგერა არსებობს მრავალი სახის, როგორც ბუნებრივი, ასევე ხელოვნური, ასევე მუსიკალური. მოგეხსენებათ, მუსიკა არის ვოკალური და ინსტრუმენტალური ბგერების ჰარმონიული წყობრი შეთანხმება ერთმანეთთან, რაც ადამიანის ემოციას იწვევს და ბუნებრივია ქმნის განწყობას. მუსიკაზე ბევრს ვისაუბრებ დღეს, სხვადასხვა მუსიკალური ბგერები უნდა გავარჩიოთ. პირველად მოდით დავიწყოთ ასეთი თემით, რასაც ეწოდება რიტმი. ნუ რიტმი წარმოადგენს პაუზის და ბგერის პერიოდულ მონაცვლეობას. მოცემულ შემთხვევაში აი ეს ბგერები ბუნებრივი, რაც ჩვენ გვესმის, ურთიერთშეთანხმებულია და გარკვეულ რიტმს ემორჩილება. აი მოვისმინოთ ეს. რიტმს მუსიკაში უდიდესი მნიშვნელობა აქვს. ახლა ვნახოთ ერთი ხელსაწყო, რომელსაც ეწოდება მეტრონომი. მოვისმინოთ სხვადასხვა რიტმები. მაგალითად, ნელი ანდანტე, ზომიერი მოდერატო, სწრაფი ალეგრო და ძალიან სწრაფი პრესტო. შესაძლებელია დაგებადოთ შეკითხვა, რა კავშირი აქვს ამას ფიზიკასთან. მეტრონომს პირველ რიგში აი წარმოვიდგინოთ ასეთი რაღაცა, როგორ იცვლის ის პერიოდს აი ამ ტვირთის მდებარეობის მიხედვით, და ეს იქნება ჩემი დავალება, რომ დაადგინოთ და მომწეროთ, რატომ არის დამოკიდებული ამ ტვირთის მდებარეობაზე მეტრონომის პერიოდი. ეს შეკითხვა, რაც ფიზიკის ნაწილს ეხება. ახლა დავბრუნდეთ უკან და მოვისმინოთ მუსიკალური ბგერები. ვიცით, რომ მუსიკაში ოქტავებად იყოფა დიაპაზონი, მუსიკალური დიაპაზონი. თქვათ, პირველი ოქტავის ბგერები მეორე ოქტავისგან რა განსხვავებაა? სიხშირეშია მხოლოდ განსხვავება და კონკრეტულად გეტყვით რა. მაგალითად, ავიღოთ პირველი ოქტავის ლა. მეორე ოქტავის ლა ძალიან გავს, მაგრამ ორჯერ მეტი სიხშირე აქვს. ესე იგი 440 ჰერცი არის პირველი ოქტავის ლა, მეორე არის 840. ყველა ნოტა ასევე ორჯერ განსხვავდება. თითოეული ოქტავის მსგავსი ნოტები ორჯერ აღემატებიან სიხშირით ერთმანეთს. ისევ ასევე თქვათ, იგივე პირველი ოქტავის დო, მეორე ოქტავის დო სიხშირე ორჯერ მეტია ვიდრე პირველის. მესამე ოქტავის დრო ორჯერ მეტია ვიდრე მეორის, და ასეთი პრინციპით არის აწყობილი ეს ოქტავები. მაგრამ კიდევ ერთი მომენტია, ტონებში არის განსხვავება თითოეულ ოქტავაში, რასაც ახლავე მოვისმენთ. მაგალითად, ავიღოთ დო, ხო? ნახევარ ტონებში დო ძიეზი, იგივე ვთქვათ სი, ნახევარ ტონით ნაკლები სი ბემოლი.
აი ახლა მე მინდა ასეთი მაგალითი მოვიყვანო. ავიღოთ ლა. შევცვალოთ ინსტრუმენტი. იგივე სიხშირის იქნება ის ბგერა. მაგალითად იყოს ორგანი. ვიოლინო. ყველა ლა არის. ყველა ერთი და იგივე სიხშირის არის. აბა როგორ გავარჩევთ ერთმანეთისაგან? რითი ხვდებით რომ ეს სხვა ინსტრუმენტია? საქმე იმაშია რომ სიხშირე ერთნაირი აქვს, მაგრამ ამ ბგერას ახლავს კიდევ ეგრეთ წოდებული ობერტონები, რომლებიც ნაკლები ამპლიტუდის, მაგრამ ჯერადი არიან ამ სიხშირის. ოღონდ მცირე ამპლიტუდით. ეს ობერტონები ფაქტიურად იძლევიან ტემპს, ადამიანის ტემპრიც ასე განსხვავდება ამ ობერტონების საშუალებით, ხდება ამოცნობა ამ ხმების და ეს კიდე ცალკე გასარჩევი საკითხი არის. ახლა ჩვენ მოვისმინოთ, უფრო გავამარტივოთ ამოცანა, მუსიკალური ბგერები საკმაოდ რთულია. გავამარტივოთ ამოცანა და ავიღოთ სუფთა ჰარმონიული რხევა, რომელიც არა მუსიკალურია და მას არ ახლავს არავითარი ობერტონები. მოვისმინოთ ეს ბგერები. როგორ გვესმის? 50 რხევა წამში. ალბათ ამჩნევთ, რომ ცუდად ისმის, მე 100 რხევა წამში, 200. ამპლიტუდით ყველა ერთნაირია, სიხშირეებშია განსხვავება. 400, 500, 1000, 2000, 3000, 4000, 5000, გავყვეთ ზევით. და სადღა 12000-ამდე მივიდეთ, ალბათ გესმით, მაგრამ ცუდად. სიხშირული დიაპაზონი, რომელიც ადამიანს ესმის, ეს არის 20 ჰერციდან 20000 ჰერცამდე. 20000 ჰერცის ზევით ადამიანს აღარ ესმის, ამას ეწოდება ულტრაბგერა, არც 20 ჰერცის ქვევით ესმის ადამიანს ინფრაბგერა ეწოდება ამას, თუმცა მაგალითად უკვე ძალიან ძნელია ბგერის გარჩევა სადღაც 17000 კილოჰერცის ზევითაც კი თითქმის ძნელია მისი მოსმენა. Ну შესაძლებელია მუსიკოსები ამას გძნობენ და ისმენენ. აი ეს არის ის დიაპაზონი, რომელიც ადამიანს ესმის. მაგრამ კიდე რაღაცა დეტალებზე ვისაუბრებთ, რაც ბგერას ეხება და კიდე ერთხელ შეგახსენებთ, რომ ბგერა ვრცელდება აირად, ყარ ხევად და პლაზმურ მდგომარეობაში მყოფ გარემოში გრძივი ტალღის სახით. გრძივი ტალღაზე ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ წინამეცადინობებში და შეგიძლიათ იხილოთ, რას ნიშნავს გრძივი ტალღა. მოდით ახლა კიდევ ნახოთ ერთი თემა. რხევების შეჯამებას ეხება. შევაჯამოთ ერთმანეთთან ჰარმონიული რხევები ერთნაირი ამპლიტუდის, ერთნაირი სიხშირის და რომლებიც ირხევიან ერთნაირი ფაზით. აი ორი რხევა გვაქვს ჰარმონიული და ეს არის მათი პირველი და მეორე რხევების შეჯამება გვაქვს დაბლა. აი ნახოთ რომ პირველი რხევის ამპლიტუდას ემატება მეორე რხევის ამპლიტუდა, ამას ეწოდება კოჰერენტული ხევები, რომლებიც ერთმანეთთან არიან ასეთნაირად შეთანხმებული, ანუ ერთნაირი ამპლიტუდის ერთი და იგივე სიხშირით. მოდით ახლა საპირისპირო ფაზით, საპირისპირო ფაზა მივაწოდოთ. ისევ ერთი და იგივე ამპლიტუდა, მაგრამ საპირისპირო ფაზით. ერთმანეთი გააბათილეს და ჯამური რხევა არის ნულის ტოლი. კიდევ ერთი შემთხვევა განვიხილოთ. შეუცვალოთ ერთ-ერთ ამპლიტუდა. ეს რეზულტირებული რხევა უკვე აღარ გაბათილდა, ხო მათი სხვაობა მივიღეთ და ერთი შემთხვევა კიდევ ერთი და იგივე ამპლიტუდების შემთხვევა და სიხშირეები იყოს განსხვავებული. ერთი იყოს თქვათ 40 პერიოდი იყოს 40 და მეორეს იყოს თქვათ 60. რაღაც ერთეული. აი ჯამურ ხევას დავაკვირდეთ. ჯამური ხევა რაღაცა პულსირებადი გახდა. ანუ ასეთი პირდაპირი შეჯამება აღარ გამოვიდა, რაღაცა პულსირებული ხევა მივიღეთ.
აი მოვისმინოთ ეს რას ნიშნავს ეს პულსირებული რხევა და რატო მივიღეთ. Ну, ბუნებრივი აქ მათემატიკურად შეგვიძლია გამოვიყვანოთ, მაგრამ მოცემულ შემთხვევაში ჩვენ სხვა მიზანი გვაქვს. აი ესე 440 ჰერცია გვახსოვს 440-ზე ჩვენ თქვით ლა, ხო? ნახოთ აბა იგზნობ თუ არა განსხვავებას. ეს არის 442 ჰერცი. ძალიან ძნელია რომ გამოარჩიოთ, იმიტომ რომ 2 ჰერცია სხვაობა, მაგრამ ერთდროულად აბა მოვისმინოთ ეს ყველაფერი. აი ეს არის ის პულსირებული რხევა, რომელიც ამ ორი რხევის შეჯამებით გაჩნდა. უпростоრეთ ბგერა, ნუ ბგერა და რხევა ამ შემთხვევაში ერთი და იგივეს ნიშნავს. კიდევ ნახოთ სხვა საკითხი. მაშასადამე წეღან ჩვენ მოვისმინეთ სხვადასხვა სიხშირის ბგერები, რომლებიც იყო ერთნაირი ამპლიტუდის, მაგრამ ჩვენ გვესმოდა სხვადასხვაგვარად. ყველაზე უკეთესად გვესმოდა სადღაც 1 კილოჰერცი, 2 კილოჰერცი, აი აქ ჩანს ეს დიაპაზონი, რომელიც კარგად გვესმის დამოკიდებულება სიხშირის და სმენის გრძნობიარობის, სადღაც აი აქ გვაქვს მაქსიმუმი. ასე და ამრიგად მაგალითად სადღაც ეს არის 1 კილოჰერცი, 2 კილოჰერცი, 800 ჰერცი. ქალის ხმა ყოველთვის უკეთესად ისმის ვიდრე მამაკაცის, იმიტომ რომ მისი ხმა ამ დიაპაზონშია. აი ამ ზუსტად 800 ჰერცის დიაპაზონშია. აქედან გამომდინარე მაგალითად მასწავლებელი ქალის ხმა, განსაკუთრებით როცა გვეჩხუბება, უკეთესად სასიამოვნო მოსასმენია. ხო, ახლა რის თქმა მინდოდა, ჩვენ განვიხილეთ ახლა ის დიაპაზონი, რომელიც ჩვენი ასე ვთქვათ, ჩვენი სმენადობა ფარავს, მაგრამ შევისვენოთ ახლა და ვისაუბროთ მეორე გაკვეთილზე ისე თემაზე, რასაც ეწოდება ულტრა ბგერა, რომელიც ჩვენ არ გვესის, მაგრამ ეს ბგერა არსებობს და მის გამოყენებაზე გვექნება საუბარი. ახლა დროებით შევისვენოთ.